ორმოცდა მესამე საარჩევნო უბანზე მოვიდა მომრჩეველი ხმისმისაცემად, რომელსაც კაბინეტში შეყვა მემარჯვენეების თანამკვირვებელი და კაბინდა ხმა გავიგონეთ მომაღლა უთხრა შემოხაზენას 5 ნომერიო. პირდაპირ ჩვენ მივედით, გამომიყვანეთ კაბინიდან, გავაძევეთ ეს ქალბატონი. საარჩევნო ყუთიდან ვიდექი და ისა გავიგონე კაბინიდან ვიღაც წარმომადგენელი ისე დამწოლება წარმომჩეველი რომ შევიდა კაბინაში მომესმა ხმა რომ შემოხაზე ხუთიანი მოვიხედე და ერთ-ერთი წარმომადგენელი შიგნით იყო მასთან ერთად და ეუბნებოდა რომ შემოხაზე ხუთიანი დავწერე განცხადება რომ გაეძევებიათ ეს ქალბატონი უბნიდან მე თავმჯდომარემ დააკმაყოფილა ჩემი მოთხოვნა ჩვენ გავუშვით ეს წარმომადგენელი გარე. როგორც აღმოჩნდა ეს წარმომადგენელი იყო ახალი მემარჯვენეების წარმომადგენელი და შემდეგ ცოტა ხანში მოვიდა მის აი მისი წარმომადგენელი იყო მის უფროსთან ერთად და ნუ დაიწყეს საქმეების გარკვევა და მე რომ მე ყოველას ვაცნობე საოქომა ციცის ყველაფერი და რა ვიცი დღესდღეობით ის ქალბატონი ჩვენთან არ არის. ესე დამკვირვებელი ვარ 50-ე უბანზე და ესეთ რაღაცა მოხდა რომ ამ უბნის მაცხოვრებელი ვარ ძალიან ბევრი მეზობელი ყავს ახლა რომელიც ამ უბანზე იძლევა ხმას და შემოვიდა ერთ-ერთი მეზობელი და გამომელაპარაკა და ამ დროს კომისიის თავმჯდომარე ისაო გაგზავნდიო თქვენი ჩანთი თუ გარეთო და თქვენი ფურცლები თუ აი აგრისხვას ვაკეთებდი ყუთში ჩაგდებული კონვერტების რაოდენობის და მითხრა სასაულის თქვენ ვაკეთეთ აგიტაციას მოიმაშიო მოსახლეობაშიო და ამის გამო თქვენ გაძევებული იქნებით და შემივსო საჩივრის ოფში შეიტანო ყველაფერი ეს მონაცემები და გამომაგდონ გარეთ. ამ ქალბატონმა დაიწყო აგიტაცია, რამდენჯერმე დავინახე და უკვე ოდესაც ეს იყო მესამე თუ მეოთხე შემთხვევა ზუსტად ვერ გეტყვით, ეს იყო აგიტაცია მოქალაქეს და თხოვე რომ აგიტაცია არ შეიძლება და ვით უფრო უნდა ყოფილიყო ნეიტრალური. ეს მეორე ფაქტიც იყო. აი არა, ხოსე. რასთან დაკავშირებით? ქრისტიან დემოკრატებს რაღაც ოქმი შეუდგინეს. დიახ, ქრისტიან დემოკრატებსაც შეუდგინეთ ოქმი, იყო დარღვეული. დარღვევა იყო და ოქმი შესაბამისად, დარღვევის შესაბამისად მივეცით სახელით. და კონკრეტულად შეიძლება ნახოთ რა კონკრეტულად ქრისტიან დემოკრატ ქალბატონზე მიიტანა ეჭვი ერთ-ერთმა მეთვალყურემ რომ აგიტაცია გასწია ერთ-ერთ პარტიაზე ნაციონალური მოძრაობის ესარგებლოს როგორც ვთქვით არა ერთ-ერთ ქალბატონზე გასწიაო აგიტაცია იყო ასეთი ამავე და დიახ მიუთითეთ და მაშინ რატომ არ გამოუშვით თქვენ ეს ქალბატონი ანუ მეორე ქალბატონი რატომ არ გამოუშვით ეს ქალბატონი იყო დამკვირვებელი ქალბატონი ну а ეს დავაფიქსირე რომ უთხრა მიუთითა რომ შემოხაზე ნაციონალები 5 ნომრით ვინ იყო ეს რომელი ორგანიზაციის წარმომადგენელი ეს ქრისტიან დემოკრატების პარტია ვარო ამბობს და მას შეუძგინეს ოქმი დიახ მე დავწერე რა ქვია შენიშნა და განცხადება და ოქმი მოიხოვეთ თუ არა უბანში საჩივარი და რა მოვითხოვე მაგრამ თავმჯდომარემ განაცხადა რომ გაფრთხილება მისესო და არ ვიცი და როგორ აგიხსნეს რატომ მოხდა პირველ შემთხვევაში პირველი შემთხვევა რომ არის გაფრთხილება მისესეს ერთი ქალბატონის და მეორე შემთხვევაში მხოლოდ გაფრთხილება ხო აი ეს მოვითხოვე როგორც მაია წერეთელი გააძევეთ ესე ყოფილიყო გაძევებული ის მაგრამ არ დაკმაყოფილა ჩემი მოთხოვნა და მითხრა თავმჯდომარემ რომ ეს კი, გაფრთხილება იქნება და მეორეჯერ გაიმეორებ და მეორე შემთხვევაში გააძევებდნენ. აი, სამართლიანად მიგაჩნიათ ეს გადაწყვეტილება? რა თქმა უნდა, არ მიმაჩნიათ სამართლიანად.